მოგესალმებით. ეხა ჩაიფიქრეთ თქვენთვის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სიტუაცია. საქმეს ეხება, აქ უკვე ადამიანზე არ არის საუბარი, აი რაც გაინტერესებთ, ანუ გამომივა ეს საქმე მაგალითად. რაღაცა გაქვთ იდეაში, ხო? ანუ რომ შეგისრულდეთ. ნუ ეს სასწავლო კურსია, სამსახურია, ბიზნეს გეგმა, პროექტია, არა აქვს მნიშვნელობა. აი გამომივა ეს საქმე? გამომივა ეს საქმე? რაზეც მე ვფიქრობ ახლა. ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს. გამოუვათ? რაზეც ფიქრობენ. კი ბატონო. ეს საქმე იქნება სტაბილური, პერსპექტიული, არ იქნება წინსვლები, ანუ რაღაც სიტუაციაში გექნებათ სტაბილურობა ამ საქმიდან შემოსავალი წინ, აი როგორც მხედარი პენტაკლები ნიშნავს რას? ანუ თქვენ სწორ პოზიციაზე ხართ, ნამდვილად პერსპექტიული საქმე აგირჩევიათ თქვენთვის. და ეს რა თქმა უნდა იქნება ზემოდან დახმარება, იმიტომ რომ აღდგენის კარტია, ანუ გეხმარებიან თქვენი მფარველები. აქ არის საუბარი თქვენ ფიქრზე ვერ წყვიტავთ, ან ორი რაღაცაა და ორს ხართ შეჭიდებული, ან და თითქოს შორია ჯერ თქვენთვის, ესე ფიქრობთ, ანუ ჯერ შორია, ხო? ჯერ რაღაცა ისეთი მომენტებია, ანუ ამაზე დარდობთ, იმიტომ რომ წარსულში გქონიათ რაღაც გულგაცროება, მაგრამ არა. ნახეთ, გადაისროლეთ ეს ეჭვები, გაქარწყლეთ, რო იტყვიან, იმიტომ რომ დადგებით აი ესეთი პენტაკლის დედოფალივით. ეს ნიშნავს თვითკმარი, ეს ნიშნავს ყველანაირად შემდგარი, ლამაზი, ბედნიერი, პერსპექტიული. აი ამ ქალს მაგალითად ეხლა ვისაც უყურებთ თქვენ, ანუ აბსოლუტურად ჭკუა გონება აქვს მიმართული იმ საყოფაცხოვრებო რაღაც საკითხებზე, ეკონომიურიც არის, კარგად განაგებს ფინანსებს, ანუ ყველაფერი გამოსდის, იმიტომ რომ აქ ინტუიცია, ნახეთ, კვირტღელი. მიწის სტიქია და ეს ნიშნავს იმას, რომ აი შემოსავლიანი, პერსპექტიული რაღაც სიტუაციები აქ და რაც მთავარია, ზის, ნახეთ, როგორ ზის. ანუ და აბსოლუტურად რო იტყვიან გაბრწყინებული. ანუ აყვავებული ქალი იქნებით, დიახ. ანუ აი ამ წარსულზე ხო რაღაცა სიტუაციები რო არ გამოგივიდათ, ეს კარტი სპეციალურად არ ამოვიღე, არ იფიქროთ, იმიტომ რომ ცდა ბედის მონახევრია, სცადეთ, ვინც ეძებს ის პოულობს, დააკაკუნეთ გაგეღებათ, ანუ არ।